მოგესალმებით ყველა, უბრუნდები GTA 5-ის მორიგი ეპიზოდით და დღევანდელ ვიდეოში უნდა წავიდეთ და ვნახოთ როგორ ცხოვრობს მარიო. რაღაცაან ისეთი დიდი სახლი უყიდია, დამირეკა ტელეფონზე და მოკლედ ჩემზე მაგარი სახლი მაქვს, აუზითო, მთელი ამბებიო ისო ესო და სათოშორი შენს სახლთან ახლოს ვარო ხო და თუ გინდაო გადმოდიო რა, ვიმეგობროთო და რაღაცაო და თავიდან ისე მითხრალო შენს სახლზე უფრო მაგარი სახლი მაქვსო და ყველაფერიო, მოკლედ მეთქი აუცილებლად გავძარცვავთ ეხა, თუ რაღაცა ისეთი მართლა აქვს სახლში შენახული ოქრო ან ზვირფასი ნახატები ან რაღაცეები თქო. რა ვიცი, ვნახოთ აბა რა იქნება, მაგის მიხედვით გადავწვიდოთ ყველაფერი. თქვენ იქნებ დალაიქეთ მეგობრებო ეს ეპიზოდი და გამოიწერეთ ჩემი ახი თუ არ აქვთ გამოწერილი ჯერ კიდევ. ეხლა ზუსტად არ ვიცი ამის სახლი სად არის, მაგრამ როგორც მითხრა, ნუ შენს ეს ვინ იყო ბიჭო? შენ სახლთან ვარ ძალიან ახლოსო ხო და ერთი წუთი, მაგრამ იმას შეიძლება შეეშალა, იმიტომ რომ ეს ძვირფასი სახლები და უბნები არის დაახლოებით 4 რა ამ ქალაქში ხო და გააჩნია ხა ჩემს უბანში არის თუ მაიკლის უბანში. ამიტომ დიდი ალბათობით მაიკლის უბანშიც მომიწევს გადასვლა, მაგრამ მინდა რომ ეხლა ჩემს უბანში აქ ბანდიტები არიან და ეგენი მოვიშოროს ჯერ, სანამ წავიდოდეთ ეხლა მარიოს სახლში. ერთი წუთით ესე უნდა შემოუვაროთ ყველაფერს. არა, ესე არ მოწმობს, აი მეზობლების ეზოები და უნდა გადავიდე. აი ესე შევიდეთ. აჰა, ნუ მეზობლების სახლები გადავჯეგოთ იმენა. ვახ, როგორ დავეცი აქ. აი ფეხით გავორძელოთ სულა იმ მოტოციკლეტის ფულს, მარიოს გამოვარტევ. ნუ ძალიან მდიდარი ვარო მოკლედ ჩემი სამყაროდან ყველაფერი წამოვიღეო ვაფშეო და მინდა რომ ეხლა შენს ქალაქში ვიცხოვრო და რა ვიცი, დიდი ალბათობით მოტოციკლეტის ფულიც უნდა ჰქონდეს ეხლა. აი მაღლა უნდა ავიდეთ რომ ეხლა ის ბანდიტები ვიპოვოთ, სად ჩავარდინახეთ. კაი რა, კონი ვიპოვე ესენი. კი ვიპოვე. ნახეთ რამდენი ბანდიტი არის, უმეც ბანდიტი გამოვდივარ ეხა მარიოს სახლის გაძარცვა რომ მინდა, მარა ეგ არაფერი, ესენი მაინც უნდა მოვიშოროთ, იმიტომ რომ ამ ქალაქში მხოლოდ ერთი ბანდიტი უნდა დარჩეს. აი ესე ჩვენ უნდა ვიღოთ. ეხლა ეს მარიო კაი ტიპი რო იყოს, რაღაცებს არ მოპარავდი რა ვიდეაში, არც ვიცი ეხლა საერთოდ მოპარავ თუ არა რამეს, მარა დიდი ალბათობით მაინც უნდა მოუპარო, იმიტომ რომ ძალიან იმაშვებოდა რა, მაბრაზებდა ტელეფონში ყველაფერი შენზე, მაგარი მაქსო უფრო მაგარი მანქანები მაქსო, ეგეთ რაღაცებს ამბობდა და მაგის გამო დიდი ალბათობით ეხლა ყველაფერს სავარტყევ. აქ ეს სად არის აბა? გადავარდი რა, მთაზე უნდა დავაგორო ეხლა იმენა და ისე უნდა დავბრიდო. სადაც აქ არის ბიჭო, სად წავიდა? დები ნახით იმენა, არ გვდება. აი ეგრე სიორა ამ თიდანაც ჩავაგორეთ, ხო ეგრეა? სად წავიდა? ალბათ იქით გადავარდა. ჩვენც მოდი ესე გადავხდეთ აქედან სალტოთი, წავდით ეხლა მარიოს სახლში. სავარაუდოდ აქ არ იქნება, იმიტომ რომ ამდენი ხნის განმავლობაში ხმას მაინც გაიგონებდა რა სროლის მასა, გამოვიდოდა გარეთ. დიდი ალბათობით მაიგლის უბანში უნდა წავიდეთ ეხლა ჩვენ. აი მგონი ვიპოვე მარიოს სახლი. კი ეგ არის, თვითონ მარიო ნახეთ, აი წინ არის. ნახოთ აბა მარიო როგორი არის ამ თამაში, აქ ყველოდება
ეს ტიპი ვინ არის, არ ვიცი, მაგრამ ე თვალები სადა აქვს? თვალები რა თუ არა აქვს? ვისი თვალების გასრულ ხედავ ყველაფერს ვაფშე, ნახეთ. არა, თმა აღარა და აქვს, თავი არის, მაგრამ თვალები არა აქვს. რა უცნაური ვიღაცა. ოკეი, მის რაღაცები დავთვალიეროთ ახლა. და ნახოთ შეიძლება თუ არა რაღაცები რომ მოვპაროთ. ნუ პირველი რა თქმა უნდა ახლა რასაც დავთვალიერებთ არის მისი გარაში ბიჭო რა მანქანები ხოლია. იმარი უგან მოქვევა და ის ჰაერში გამოკიდებული ფული საიდან აქვს? ნახეთ რამდენი ფულია. იმენა $100-იანებია რამდენი ნახეთ. აქ ცალკე კიდე დაყრილი რამდენი ფული. აჰა, ნუ თვალები ამოვიდა თუ რა მოხდა ახლა? არ ვიცი. ოკეი, წავედით აბა. ნუ როგორ ჩანს არ უნდა რომ ახლა მარტო შევიდე აქ და დავთვალიერო ყველაფერი. თვითონაც მოუღება ნახეთ. ეს რა ძალიან მაგარი შავი მანქანა ხოლია. ესეთი სპორტული მანქანები თაყავს. სავსე თავის გარაჟი ნახეთ. ბიჭო, რამდენი მანქანა? არა, ნუ ჩვენს გარაჟზე ბევრად უკეთესი ავტოფარეხი აქვს, აშკარად. ეს მანქანები მე არ მგავს. დაჟი გაჩვენებთ, ახლა მე ფული რამდენი მაქვს? $201 მაქვს, მარტო და ამას $100-იანები იქ შემოსასვლელში უყრია თან რამდენი ნახეთ. ძალიან მაგარი მანქანებია. თან მითუმეტეს რამხელა ის აქვს, რა ქვია, გარაჟი აქ ნახეთ. საო. კაი, წავიდეთ ახლა. ასე რომ გავექცეთ ვითომ, ესეც გამოიქცევა, ნახეთ როგორ მომდევს. რაღაც არ მოიბაროსო. და მისი სახლი დავთვალიეროთ რა. ნახეთ აბა, აუ როგორ ძებ მოვიდა. რა მესხვარი პარავო. ნახეთ ბიჭო რა სახლი ქონია. ბაზარი არა, აი მისი სახლი ჩვენსაზე უკეთესი არის აშკარად. ზარმაზარი ეზო თავისი. ძალიან დიდი აუზით. აქ კიდე გასასვლელია დაჟე? ვა. ოკეი. აი ეს კიდე ერთი სახლი თავისი და რამდენი ფული აქვს იმენა ტიპს დალაგებული ნახეთ. ძალიან ბევრი ფულია. ხო, ნუ მოკლე ჩვენზე ბევრად მდიდარი არის და თან ებლატავება რა. აი შენზე მეტი ფული მაქვსო, შენზე უკეთესი მანქანები მყავსო და ზუსტად მაგის გამო ახლა უნდა მოუპაროთ ყველაფერი. გავიქცევი ახლა. აი ჩავხტები. იქნა შემოუვაროთ წრე და ვარტყათ, ის ფულები ავიღოთ და შემდეგ მანქანით გავიქცეთ. დავალი ნახოთ აბა რა სიავს. აჰა, ნუ მე აქ ჩამოვედი. ესეც წავაბა. არსად არ მიდის მეგონი, წავედით. მარა ფულები ბიჭო იქ აქვს დალაგებული ყველაფერი და როგორ მოვიქცე? აი კაი, დავუშვათ აქ შემოვედით. ესეც ხო შემოვა, ძალიან უცებ გავიქცევი ხლა იქ დამხარეს. აი ეს წავედით, იმ ფულებს ავიღებ. შემდეგ უცებ მანქანა დავითრიოთ და ეგ არის. აჰა, ესენი ავიღოთ. აი ფულები წავართვი და რამდენი მაქვს აბა? $5,031 მაქვს, გავიქეცით ახლა. მანქანაც მოუპაროთ ბარემ. თვითონაც წავიდა, არ ვიცი. ესეც დავაგდოთ. ესე მცველი არის თუ ვინ არის აზრზე არა ვარ, მაგრამ მოვიშოროთ რა. და გავიქეცით ახლა ამ მანქანით. მეთქი ის კარი დამიკეტა ბიჭო. გარაჟი დამიკეტა თქო და აუ სად გამოსულა ნახეთ. მე მგონი მესროლა. ой гря кирац месвис икда он месвисри эсец месвис имена нахет пистолети яугия ар гамогива джигарос я ме акидан гавикетси უკვე сул каргат меголе цаудит эхла диди меди мокс роман ჩემი სახლის მისამართი არ იცის. ბიჭო, რა სრაფი მანქანაა ნახეთ. დიდი ალბათობით რა, ჩემი მისამართი არ ეცოდინება.
ვაუ, რა მანქანა, ბიჭო. ძალიან სერიოზული მანქანა დავითრიეთ. აი, იქ ხომ გავიდე სადაც მაღლა. აქ რა ხდება? არ გვდები, არე. აჰ, ეთი მერა. აუ, ის ქალიც მოკლეს, თუ რა მოხდა? არა. ქალი არ მოვგლავთ. Hey girl, you good? It's clear. Всё, ადამიანის გადავარჩინეთ გზაში. აუ, მე უნდა წავიღო. ორა, ნუ მოგლეთ. აი, ჯანდავას ისიც წავიღოთ. გადავარჩინოთ. ეს სავეთით. აი, თითქმის მივიღოთ ეს გოგო დანიშნულების ადგილამდე. აი, ის ტიპები, ვინები ჩვენ მოგალით, თურმე მისი ბიძები ყოფილან რა. აი, მის გამო იტაცებდნენ, რომ ამას ძალიან ბევრი ვალი დაუდია ვიღაცეებთან და. აჰა, დავაი, ჩადი ახლა. ჩვენ შორის დარჩეს მოგლენ, ეს ყველაფერი არავის არ უთრავო. ეგ არის, всё. ეს გოგოც გადავარჩინეთ. ეს მარიოები სადარიანაბა ნედა. აი, ჩამოვარ ახლა მე. სადაც დავტოვება მანქანას ჯობია რა, თორემენა. დალეწილია ნახეთ რა სკავს. აუ, აკაც მომაგნეს ჩემი ამათმა. ეს ვიღა არის? ამათკენიღო მე მგონი ის. თავად მოკლეს თუ რა გააკეთეს არ ვიცი, მაგრამ აი კიდე ვიღაც მარიო არის სხვა. ეს დაუბრიდეთ. და ბომბები რო გადაუღაროთ არა? ეს არ მოგდა? აჰა, კარი, ბიჭო, ნახეთ. გონი ახლა მოვკალით. წავედით, აბა ნახოთ. კი. ეს მარიო მოვიშორეთ. ეს რა არის საერთოდ? ამის მეგობარი იყო ალბათ და კიდე ერთი იქ არის, ნახოთ, აბა. ეს ყველაზე დიდი მარიო იყო, მე მგონი. აი. აქ არავინ არ არის. ნახეთ? იქ იმალება ვიღაცა. ვაიმე, ჩემი ამას რა აქვს? ბიჭო, რა გეტებს ის რის ტიპი? კიში, აიმენა, რა გეტებს ის რის? აი, ამას ვისვრი ხა. ეს რა არის, არ ვიცი, მაგრამ მე მგონი ბომბებს ისვრით ამით, ხო? კი. ბომბი ვესროლ ერთი, მაგრამ მოგვდანეთა? კი, დიდი ალბათობით. არა, ბიჭო, რა მოგდა, რის მოგდა? რანაირი რაღაცა ეს, ვინ არის ვაფშე? ემის მაგილოთ დაბლიუაძერია ზემოთ. მარიო აშკარად არა, თავი აიფეთქა, მე მგონი. რა სულელი ვიღაცაა, მოდი მანქანით დავეჯახოთ. გაბერილია, ისეთი გასკდება ახლა, რომ დავეჯახო ალბათ. აუ, ეს საბურავები როგორ გამიხეთქეს ორივე. აი, შენ მაგის გამო. სიო, დამანება თავი ვითავო. აი, ესე. მე მგონი ახლა თავი დამანება უკვე. ვაიგრია. კი. მოვიშოროთ, მოგლედ ეს მარიოების ბანდა იყო, როგორც ქვია. 5 მილიონი არ შემარგეს ტიპებმა. ნუ პრინციპში აქედან დაგემშვიდობებით, მეგობრებო უკვე. ნახეთ რა სკავს იმენა ჩვენი პერსონაჟი. ფრანკლინი რა სკავს ნახეთ. არა, გავიმარჯვეთ. ფულით დავიდოვეთ. მისი სახლით შემჩადიდი ალბათობით და სულ ეგარი რა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ. ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყეთ მეგობრებო, ქვემოთ თუ გიხედავთ subscribe-ის ღილაკს მაგას დააჭირეთ და ზარის ღილაკებიც გააქტიურეთ. მე კი რა თქმა უნდა შეხვდებით სულ მოკლე ხანში მორიგი ეპიზოდით. ნახვამდის.